და და ბაღდათის მუნიციპალიტეტები. საინფორმაციო პროგრამა მთავარი COVID-19 სპეციალური გამოშვება პირდაპირ ეთერში მუშაობა სტუმართან ერთად აგრძელებს. დისტანციურად ააი ფუთაისის კულტურულ სახელოვნებო საგანმანათლებლო დაწესებულებათა გაერთიანების მართველი ვაჟა ჯუღელი გვერდება. მოგესალმებით, ბატონო ვაჟა. მოგესალმებით, გაბატონ თამუნა, მივესალმებით მას ტელემაყურებელს. ბატონო ვაჟა, უწყებათა შორის მას საკოორდინაციო საბჭომ მუზეუმების გახსნის გადაწყვეტილება მიიღო. როდის დაიწყებენ მუზეუმები მუშაობას და რა სტანდარტების დაკმაყოფილება მოუწევთ მუზეუმებსა და იქ მომუშავე პერსონალს ვიზიტორების მისაღებად? დიახ, მოგეხსენებათ, რომ საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით შიდა ტურიზმის გახსნასთან დაკავშირებით 20 ივნისიდან იწყება ეტაპობრივად გახსნა მუზეუმ ნაგრძელებისა და სხვადასხვა მუზეუმების საქართველოს მასშტაბით. აქ გასათვალისწინებელია თქვენი ციტის რეკომენდაციები, რომლებიც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ არის მოცემული, ასევე განათლების სამინისტროსა და ჯანმრთელობის სამინისტროს ერთობლივი რეკომენდაციები არის შემუშავებული და არის კიდე მუზეუმების საერთაშორისო საბჭოს მიერ შემუშავებული რეკომენდაციები, რომლებიც საკმაოდ რთული შესასრულებელი არის და პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, ყველა ვერ შეძლებს ამ ნაბიჯის გადაბნას, რომ გაიხსნას ყველა მუზეუმი, მაგრამ ეს ეტაპობრივი გახსნა ითვალისწინებს იმას, რომ პირველ რიგში მუზეუმ ნაგრძალები, რომლებიც უფრო გიაცის ქვეშ არის და შემდეგ დახურული მუზეუმები, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად შეძლებს ფუნქციონირებას. პირველ ეტაპზე ჩვენ ეს მე მაინც ამ ეტაპიდან მინდა რომ თქვა, მაისში ჩვენ გავხსენით ბოტანიკური ბაღი, სადაც ღია სივრცე არის და ყველა დამთვალიერებისათვის უფრო იოლია, თუმცა ის ბარიერების რეკომენდაციები ყველაფერი გათვალისწინებული არის, რაც უნდა გაგათვალისწინებინა და მე მერე მოგახსენებთ ამას შემდგომ რა რეკომენდაციებია და რა შეთვალისწინებს ეს ყველაფერი. და ახლა ვემზადებით მუზეუმების გახსნისათვის მომდევნო კვირაში ჩვენ უკვე მზადვიქნებით, რომ ამ ეტაპზე ის მუზეუმები, რომლებსაც ქუთაისის მერი აფინანსებს და ქუთაისის დაქვემდებარებაში არის 6 მუზეუმი ასეთი გალერეის ჩათვლით, ხელოვნების გალერეის ჩათვლით, ჩვენ დაახლოებით შევძლოთ 3 ასეთი მუზეუმის გახსნა, 3 ასეთი სივრცის გახსნას. მათ შორის არის ანუ ზაქარია ფალიაშვილის სახმუზეუმი, ეს იქნება ფოტოტელემატიანის მუზეუმი და ხელოვნების გალერეა. ახლა რეკომენდაციები, რომლებსაც ჩვენ გთხოვენ და ჩვენც ვითხოვთ დავუშევოთ და დავეშვათ, ეს არის, ესე იგი, აუცილებელი არის შესაძლებელი დეზობარიერების მოწყობა შესაბამისი ნიშნის მითითებით. აუცილებელი არის თერმოსკრინინგი, რომელთაც მოხდება ტემპერატურის გასინჯვა, როგორც პერსონალისათვის, ასევე ვიზიტორებისათვის და იმ შემთხვევაში, თუ იქნება საერთო შემთხვევა, იქავე უკვე პერსონალმა უნდა ასწავლოს ამის შესახებ ასტორმენტს და შესაბამისად მოხდება ვიზიტორი იქნება თუ პერსონალი ცხელების ცენტრში გადაყვანა შემდგომი გამოკვლევებისათვის. ბატონო ვაჟა, დახურულ სივრცეში რამდენი ვიზიტორი დაიშვება? ესე იგი, აქ არის განსაზღვრული ერთი ვიზიტორისათვის დასაშვებია 5 კვადრატული მეტრი ფართობი. ანუ ესე იგი, იმის მიხედვით, რამდენი 10 ვიზიტორზე მეტის დაშვება შეუძლებელი ერთდროულად. და ეს თან ამასთანავე უნდა იქნას დაცული, რომ ერთ ვიზიტორზე მოდის 5 კვადრატული მეტრი ფართობი. ეს არის აუცილებელი მოთხოვნა. და როცა გამოვიდა დამთავრებს ერთი ჯგუფი ტუპი გიდის მომსახურებით ხდება, ერთ საათს არ უნდა აღემატებოდეს ეს მომსახურება, შემდეგ უკვე შედის მეორე ნაკადი აღნიშნულ სივრცეში. ამას გარდა იქ არის შესასვლელი, აუცილებლად უნდა იყოს მოწყობილი სადეზინფექციო საშუალებები, რომლითაც ხდება გამუშავება ვიზიტორებისა და ასევე პერსონალისა, რომლებსაც უწევს გარკვეული შეხება ერთმანეთთან. ამას გარდა ის ნივთები, ის ექსპონატები, რომელთანაც მოხდება შეხება, ის სველი წესით აუცილებლად უნდა დამუშავდეს ყოველი ვიზიტორის გამოსვლის შემდეგ და ესე დამნაგებლები შესაბამისად მთელი დღის განმავლობაში, რომლებიც სპეციალური ეტიკირებით არიან აღჭურულები, ეს თავი როგორც პირბადე, ერთჯერადი ხალატები, ასე შემდეგ, ისინი სველი წესით ამუშავებენ მთელი დღის განმავლობაში ყოველი ვიზიტორთა ჯგუფის გამოსვლის შემდეგ აღნიშნულ ტერიტორიას. ბატონო ვაჟა, ექსპონატებს გარკვეული ტემპერატურა ჭირდებათ. გარეთ ძალიან ცხელა, ტემპერატურა მაღალია და რეკომენდაციების მიხედვით შენობებში, დახურულ სივრცეებში არ შეიძლება კონდიციონერის ჩართვა.
მუზეუმებში როგორ იქნება ეს საკითხი გადაწყვეტილი? Აი ესე იგი, ის მუზეუმები, რომლებიც დავასახელე პირველ ეტაპზე, რომელიც იქნება, აქ არის საშუალება იმისა, რომ იყოს ბუნებრივი განიავების საშუალება და პლუს ამას გამოყენებული იქნება, როცა ბუნებრივი განიავება არის, ამ დროს შეგვიძლია გამოვიყენოთ აგრეთვე ვენტილატორები პირველ ეტაპზე, შემდეგ რეკომენდაციების მოცემამდე. ანუ პირველ ეტაპზე რა რეკომენდაციები დაგვაქვს ამ შემთხვევაში, ამის საშუალება არის, რომ სადაც განიავება მოხდება, იქ შეგვიძლია ვენტილატორები დავახმაროთ ამ პროცესს საერთოდ. Da amas gerade gedacht, da gitkhat, rom ese igi ak albat morigeobit moxteba tuton tanamshomerta qopnas darbash da sivtsheshi, imetov rom ik isetats ara gvak chven didi sivtsheve imetatsu, ro vizitorebtsenata morsargebit, rom tuton personalit shuroqopilat imqopebodes adgize. Eseni chven ratkmaund ekha vemzadeb da upe shedzenili gvak, rogoch termoskrininga sashveloba, es dezobare qualana ergo tsqobdeloba sadinfektsio sashvelobebi, es aghchuriloba ekipire და ქალაქის ხელმძღვანელობასთან შეთანხმებით უკვე ჩვენი მკვიდრიდან ეტაპობრივად ავიწყებთ აღნიშნული მუზეუმების გახსნას. ბატონო ვაჟა, რეკომენდაციები მოგცა ჩვენმა მთავრობამ, რომ ძირითადად ელექტრონულად მოხდეს გადახდები და ბილეთების შეძენაზე პრობლემები ხო არ იქნება, მხოლოდ ელექტრონული ფორმით მოხდება ბილეთების შეძენა, დაჯავშნა თუ ჩვეულებრივი წესითაც შეიძლება ვიზიტორ შეიძინოს ბილეთი? ის მუზეუმები, რომლებიც ქუთაისის ადგილობრივ დაქვემდებარებაში არის, ამათგან არის მხოლოდ გალერეა, სადაც არის თანხა გადასახდელი, ანუ ფასიანი მომსახურება. Და აქ ხდება, იქ რა თქმა უნდა, ამ წუთში ელექტრონული დაჯავშნა არ ხდება ბილეთების, მაგრამ იქ არის ის რეკომენდაციებით გათვალისწინებული, სადაც სალაროსთან უნდა იყოს დისტანცია. დასრულე ისევ სალაროს პერსონალი უნდა იყოს აღჭურვილი იმ შესაბამის ისევ ეკიპირებით, როგორც მე ქვემოთ მოგახსენებთ, რაც ევალება იგივე დამლაგებელს და იგივე სხვა პერსონალს. ესენი აგრეთვე რა თქმა უნდა, მე არ მეთქია, რომ დამთავრ პირბადერი რამაზე აღარ ვამახვილო ყურადღებას, ეს ყველასათვის უკვე მიღებულია და უკვე ჩვენთვის ფაქტურად შინაური რამაა. ბატონო ვაჟა, ვიდრე დაკეტილი იყო მუზეუმები, თანამშრომლები როგორ ცხოვრობდნენ? ხელფასთან რაიმე ტიპის ფულად დახმარებას ღებულობდნენ? ხელფასს ყველა ავტორი, ყველა თანამშრომელი იღებდა და ამას გარდა ეს მუზეუმები თვითონ ცდილობდნენ, რომ თავიანთი აი არეალის ფარგლებში შემეცნებითი მუშაობა ჩაეტარებინა დისტანციურად და რამოდენიმე მუზეუმმა კიდევაც დადო თავისუფლებზე აღნიშნული შესახებ. ეს იყო შემეცნებითი ხასიათის ის მასალა, რომელიც გამოსაყენებელი იყო როგორც მოათავებისათვის, ასევე ნებისმიერი მსურველისათვის და ნებისმიერი დაინტერესებული პირისათვის. ბატონო ვაჟა, ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და ჩვენი ქალაქის მუზეუმებს, ბევრ ვიზიტორს, მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ დისტანციურად გვერთვებოდა და კითხვებს პასუხობდა ააი ფუთაისის კულტურულ სახელოვნებო საგანმანათლებლო დაწესებულებათა გაერთიანების მმართველი ვაჟა ჯუღელი.